რიო-დე-ჟანეიროს, ვენეციისა და ორლეანის შემდეგ მარდი გრას ფესტივალმა თბილისის ქუჩებშიც გადმოინაცვლა. მარდი გრა ფრანგული სიტყვაა და მსუყე სამშაბათს ნიშნავს. ეს დიდი მარხვის წინა ფესტივალი ბევრ საინტერესო სანახაობას აერთიანებს. თბილისურ მარდი გრას რვიდან 12 თებერვლის ჩათვლით ორლეანურმა კლუბმა ზაზანოვა მომასპინძლა. ამ პერიოდში ზუსტად აი 8-დან 12 თებერვლის ჩათვლით ორლეანში ტარდება მარდი გრა. და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ მარდი გრა ჩაგვეტარებინა თბილისელებისთვის და მისი სტუმრებისთვის. თბილისური ფესტივალი ტრადიციის სრული დაცვით აღინიშნა. ფესტივალის პირველი დღე სასულე ორკესტრისა და კარნავალის მონაწილეთა მსვლელობით დაიწყო. საზნაურ სცენაზე ერთმანეთ ჯაზური ბრას ბენდებისა და ორლეანური დელტა ბლუზის საღამოები ენაცვლებოდა. აქვე მოიწყო საფესტივალო სუვენირების გამოფენა გაყიდვაც. იასამნისფერ ოქროსფერ და მწვანე ფერებში მორთულ კლუბში დრესკოდის საკარნავალო იყო. აუცილებელი აქსესუარი კი ნიღაბი. ბურბონის ქუჩეთ ქცეულ ზაზანოვაში საკანალოდ გამოწყობილ სტუმრებს ჯაზური მუსიკის ფონზე ლუიზიანური კერძებით, საგანგებოდ მარდიგრასვის გამომცხვარი სამეფო ნამცხვრითა და ჰენესის ექსკლუზიურად ქალბატონებისთვის განკუთვნილი ხილის კოქტეილებით გამომასპინძლდნენ. ფესტივალის ორგანიზატორი ზაზანოვას მფლობელები ზაზა მარჯანიშვილი და მისი მეუღლე მარინა სალუქვაძე არიან. 18 წლის შემდეგ ამერიკიდან დაბრუნებულმა მუსიკოსმა ახალი ორლეანის რითმი, არომატი და სული ჩამოიტანა თბილისში. Ну, в принципе, ერთგვარი რისკი იყო რა ესეთი ფესტივალი ჩატარება, იმიტომ რომ მაინც იმასთან შედარებით, სადაც მე ვიცხოვრე წლების განმავლობაში, აქ ესეთი სოციალური ატმოსფერო მაინც უფრო დამძიმებული არის და რთული არის ფესტივალების და ესეთი გასართობი აქციების ჩატარება. თუმცა ვცდილობ, რომ ჩვენ ვეცადეთ, რომ როგორმე გავაკეთეთ ისე, რომ ხალხმა დაავიწყოს ყოველდღიური პრობლემები და შეიკრიბოს რაღაც პატარა ერთობის პატარა ფორმულა, შევიმუშაოთ და კარგი დრო ვატაროთ. კარნავალის ფარგლებში გამართა რომარ ცხილაძის, მაია ბარათაშვილის, ნინო ქათამაძისა და ზაზა მარჯანიშვილის მუსიკალური საღამოები. მაია ბარათაშვილმა ჯაზის ისტორიიდან სახალისო კითხვები დაუსვა სტუმრებს. გამარჯვებულებს სხვა პრიზებთან ერთად თავისი ახალი ალბომიც გადასცა და დასარტყამ ინსტრუმენტებთანაც მოსინჯა ბედი. ბარათაშვილმა ნინო ქათამაძის კონცერტზე შემოგთავაზა სპონტანური ჯაზური ინტერპრეტაცია და ჯგუფ ინსაითთან ერთად კიდევ ერთხელ დაიმსახურა მრავალი აპლოდისმენტები. ძალიან საინტერესო იქნება თბილისისთვის ამ დღესასწაულის კიდევ ერთი დღეები, იმიტომ რომ არავარცხანები დღესასწაულებით. ფესტივალმა წარმატები ჩაიარა. საზემო დახურვის ცერემონიალზე მარდი გრას ქართველი მეფე დედოფლის ვინაობაც გამოვლინდა. კარნავალის მონაწილეები ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ თბილისში ჯაზური საღამოები აუცილებელია. რაც უფრო მეტი ფესტივალი იქნება, ჯაზური, მუსიკალური, გემოვნებიანი მუსიკის ფესტივალი, მით უფრო კარგი არის როგორც ჩვენთვის, მუსიკოსებისთვის, ასევე მსმენელებისთვის. წელს ფესტივალს რამდენიმე ორლეანელი მელომანიც ესწრებოდა. მომავალ წელს კი ფესტივალის ორგანიზატორები უფრო მასშტაბურ კარნავალს გვირდებიან. საგანგებოდ მარდი გრას დღეებში ნამდვილი ორლეანელი მუსიკოსების ჩამოყვანასაც გეკმავენ.